საღამშვიდობის ბატონო პაატა. საღამშვიდობით მოგესალმებით, მოგესალმებით ელაპარაკობთ. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. Კიდევ ერთხელ გვიწევს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მიმდინარე ამბებზე საუბარი და სანამ ჩვენ რაღაც მოკლე შესავალი გავაკეთეთ იმის თუ რა ხდებოდა აფხაზეთში, მაგრამ ცოტა უფრო ვწლად რომ გვიამბოთ რა პროცესებს ჰქონდა ადგილი გასულ კვირაში და როგორ დამთავრდა ეს პროცესები საბოლოო ჯამში. Diach mertuli rom procesebi moldodgelad qualastvis ragats utseb alda sheleba ase itkvas moldodgelad imito ro midioda sakmaud nela drois gaqzermit magra opozitsia plobda situatsia sakontrolebda iseni chasaprebulebi iqnen sasamarto protseze romelits ganixilavda ramdenad კანონიერი იყო შედეგის არჩევნების, რომელიც ზაფხულში ჩატარდა, სექტემბერში მეორე ტური იყო და უკვე აი მომზადებული იყო სასამართლო გაწყვეტილება, შეიძლება ასე ითქვას და უცებ ამ პარალელურად ამ მომენტს დაემატა რამოდენიმე თვის უკან სოხუმში ორი კრიმინალის დახვრეტა ქუჩაში დღეს ზისით შეეწირა კიდევ ერთი ქალბატონი მას და ამან საზოგადოება გამოიყვანა წყობიდან, შეიძლება ასე ითქვას, რომ კრიმინალი მართლა გამოგნებელი რაღაც სისაფსით არის წარმოდგენილი აფხაზეთში, ამას ემატება კორუფცია, რომელსაც ვერაფერთ ვერ მოერია ხაჯიმბა და ამას დაემატა ის, რომ ამ კლუბაში, ამ კრიმინალურ გარჩევაში მონაწილეობდა თურმე ხაჯიმბას დაცვის წევრი, რაც კიდე მეტად უფრო დამამძიმებელი აღმოჩნდა და ისაც უარყოფით დამოკიდებულება ხაჯიმბას მიმართ და სასამართლო პროცესის მიმართ დაემატა ეს კომპონენტი და ნათესავები, რომელიც იბძოდნენ სიმართლისთვის თავიანთი კრიმინალური ავტორიტეტის სიმართლისთვის, შეიძლება ასე თქვას, რომ რატომ მოხდა მათი დაკავება, მათი დაღუპვა, ამ ფონზე ჩატარდა სასამართლო პროცესი და მთელი ეს ვნებათა ხელმა გადაიზარდა უკვე თუმცა პროცესიდან გამომდინარე და ყველა ის რომ არ იყო ზოთ ხელისუფლება რათა თავი დაეცვა, უცებ მოხდა რომ ეს პროტესტანტები შევარდნენ პრეზიდენტის ეგრეთ წოდებული თუ დეფაქტო პრეზიდენტის შენობაში და კიდე გამოყვანა მათი შეუძლებელი იყო. რუსეთი რომ სახედავს, რუსეთის თავარი არის სიმშვიდე, თავარი არის სტაბილურობა და ხედავენ რომ ხაჯიმბა ვერ აკონტროლებს ვითარებას, ამიტომ ისერა ჩაერთო და განუხდა სიტუაცია მიმართულებით, რომ მიხვდა რომ ხაჯიმბა ვერ აკონტროლებს ვითარებას და ამიტომ სწორედ დააჯერეს ის, რომ უნდა მოხდარიყო მისი გადადგომა, რაც მან გააკეთა გუშინ და დღეს უკვე განაცხადა კიდევაც, რომ ის აღარ მიიღებს მონაწილეობას შემდეგ ვადამდელ არჩევნებში, რომელიც დანიშნული იყო 22 მარტს უნდა ჩატარდეს უკვე შემდეგი არჩევნები. ბატონო პაატა, ჩვენ ახლა საუბრობთ რაღაც, თქვენ კარგად იცნობთ ამ თემას ბუნებრივად, თუმცა ჩვენი მაყურებლისთვის ბევრი დეტალი, ბევრი სახელი არ არის ესე კარგად გააზრებული, აი ბჟანია, კვიცინია, ხაჯიმბა, ანქლაბი, ამაზე ვლაპარაკობთ, თუმცა რაღაც მაყურებლისთვის ცოტათი გაურკვეველი არის ვინ არის. მოკლედ რომ ვთქვათ, სანამ უფრო რაღაც რთულ კითხვებზე გადავალთ, რომ მოკლედ რომ ვთქვათ, ვინ არიან ეს ადამიანები რეალურად ახლა აფხაზეთის მთავრობაში, რისთვის იბრძვიან და რატომ არიან მნიშვნელოვანი სახელები. ძალიან მოკლედ, მართლა ძალიან სქემატურად, მას შემდეგ რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა და მოხდა სამწუხაროდ ისაც მოხდა ქართულ-აფხაზური კონფლიქტი და მოგვიწია იქიდან ჩვენ იურისდიქცია აღარ არის აფხაზეთის ტერიტორიაზე და გამოიდევნა დევნილები და იქ აფხაზეთმა დაიწყო მეტნაკლება რაღაც საქართველოს იურისდიქციიდან გარეთ რაღაც არსებობა, იქიდან მოყოლებული აფხაზეთში არის ორი ურთიერთდაპირისპირებული პოლიტიკური ძალა. ეს არის უკვე ადს გადაცვლილი ყოფილი პრეზიდენტი არძიმბა და მისი ყოველთვის მუდმივი მეტოქე იყო ანქვაბი, ალექსანდრე ანქვაბი. ისინი ყოველთვის ერთმანეთს ებზოდნენ დაწყებული ჯეკი საქართველოს პერიოდიდან. როცა ომი მიდიოდა, იქ დამოყოლებული მისი გავიცანი და თუ ვადევნებ მათ. მოკლედ ამ ორმა ჯგუფმა, არძიბას ჯგუფმა, ანქვაბის ჯგუფმა წლების განმავლობაში 30 წელია გავიდა უკვე შეკრო საკმაოდ სერიოზული სტრუქტურირებული ორი მიმართულება პოლიტიკური აფხაზეთში, რომელიც ენასვლებიან ერთმანეთს, ხან ერთი წლის მეორე, ხან ერთი მეორე პირველს და ასე შემდეგ. ხაჯიმბა არის არძიმბას კლანის წარმომადგენელი, არძიმბას გუნდის წარმომადგენელი და ებჯოდა ყოველთვის ანქვაბს და ყოველთვის იყო პოლიტიკაში ხაჯიმბა სხვადასხვა ფორმით, ყოველთვის აგებდა არჩევნებს როგორც წესი, ხან იყო ვიცე-პრეზიდენტი, ხან იყო პრემიერ-მინისტრი, მაგრამ პრეზიდენტი თითქოს რა ხდებოდა ვერ ახსოვს და სწორედ 4 წლის უკან, 5 წლის უკან, 14 წელს მოხდა ისა დღეს მოხდა. ანუ მან გამოიყენა რა ანქვაბი უკვე მაშინდელი პრეზიდენტის ანქვაბის სუსტი პოზიცია და ხალხის მიუღებლობა და შეიჭრა სწორედ ამ ფორმით, როგორც ახლა შეიჭრნენ უკვე ოპოზიცია დეფაქტო პრეზიდენტის შენობაში და გააგდეს ანქვაბი, ანუ მეორე პარტიის წარმომადგენელი, მიმინდა რა ქვია, ამ დარბაზი, რა ქვია, ამ შენობიდან და ანქვაბი გაიქცა მოსკოვში.
მაშინ რომ ჩატარდა ესე არჩევნები ვადამდელი და გამოიმარჯვა ხაჯიმა და ხაჯიმა მოდიოდა. აი სწორედ ახლა არ ქონდა შეიძლება ასე თქვა რევანში აიღო დარწმუნებული ყველაზე ბედნიერი ადამიანი ისა თუმცა არ ჩანს და არის რაღაც კუთხეში მაგრამ ხმასარიკოს მაგრამ ის მართავს ამას ყველაფერს როგორც კარგი მასა ქვია ესეთი თოჯინების მართველი და ხედავს როგორ აიღო რევანში ზუსტად იმავე მეთოდებით მოახერხა მან ხაჯიმას განდევნა და დღეს მოდის ანკვაბის გუნდი თუ ანკვაბი არ ჩანს ბჟანია და კვიცინია არიან სწორედ ანკვაბის მიერ შექმნილი ფიგურები თუცა ბჟანია გარკვეული ხნის შემდეგ ცოტა განუდგა სუბუქად განუდგა ანკვაბს და ცალკე პოლიტიკა დაიწყო ამიტომ ანკვაბს ამ არჩევნებში სხვა კანდიდატი ყავდა ბჟანია ცალკე იყო ანუ ამასობაში ბჟანია ჩამოყავდა დამოუკიდებელ კანდიდატად მაგრამ მაინც კონცეპტუალურად ეწინააღმდეგება აი არძიმბას კლანს და არძიმბას ძალას ენერგიას და დღეს არის აი თუ შეიძლება ასე თქვას აი მეორე ბანაკის უკვე რომლის ლიდერი ფაქტიურად რეალურად არის უკვე ბჟანია ანკვაბის კაცი ოდესღაც მაგრამ დღეს უფრო დამოუკიდებელი ვიდრე ანკვაბის კაცია და ის მართავს დღეს რეალობას და მას აქვს საკმაოდ მაღალი შანსი რომ უპრეცედენტოდ მაღალი ფულები თუ ხმებით გამარჯოს ბადნობა ბადნობა ჩვენ როცა საუბრობთ დაპირისპირო მხარეებზე ხო ამ ანკვაბია ერთ მხარეს მეორე მხარეს არძინბას მხარდამჭერები ამ ყველაფერში ჩნდება ერთი კითხვა რომელსაც ყოველთვის სამენ მოქალაქეები ბუნებრივია პასუხი ცოტა მარტივი პასუხიც არსებობს რომ საქართველოსკენ არც ერთი არ იყურება მაგრამ რუსეთთან მიმართებითაა საინტერესო რომელს რა პოზიცია უჭირავს ანუ მაგალითად ეხა ყველაზე ისეთი პროგნოზირებადი არის რომ სავარაუდოდ ბჟანია გამოიმარჯვებს 22 მარტს და დაგეგმილ არჩევნებში მაგრამ საინტერესოა შევაფასოთ რუსეთისადმი ვის როგორი დამოუკიდებლობა აქვს რა პოზიციები აქვს რუსეთთან ინტეგრაციაში სადამდე აპირებენ რომელი ფლანგისთვისაა უფრო მისაღები ეგრეთ წოდებული აფხაზური სუვერენიტეტის შენარჩუნება და ასე შემდეგ ხო ხო რუსეთ დამოკიდებულება არის საკმაოდ ესეთი ოლხრივი გულახდათ უნდა თქვათ რომ არც ერთ ძალას რუსეთი გულზე არ ეხატება ყველას რუსეთის ეშინია და ყველა ხედავს რუსეთის ნეოიმპერიულ ძალის ხმევას ხედავენ ყირიმის მოვლენებს და გზნობეროს შემდეგი ყირიმი შეიძლება აფხაზეთი იყოს ხედავენ ბელორუსიას როგორ ხელებს უტრიალებს რუსეთი ხედავენ ირანი, ყველაფერი, სირია, ლიბია, ანუ ხედავენ რომ რუსეთი არის საკმაოდ აგრესიული, უტიფარი ძალა და ზედას არ უყურებს აფხაზეთს როგორც ასე. ანუ მათ რუსეთის ძალას ეშინიათ. ერთი. მეორე, ისინი ვერ ხედავენ გამოსავალს გარდა რუსეთის. საქართველოს მათ არაფერს არ თავაზობს და შესაბამისად ისინი ვერ იყურებიან საქართველოსკენ. არათუ არ თავაზობს საქართველოს, საქართველოს ისევე ხისტი არის, ისეთივე გუცივია, საერთოდ აფხაზებს ადამიანებად დართულიან, მხარე დართულიან, კონფლიქტის მხარე დართულიან, მოლაპარაკების მხარე დართულიან, თულია რომ ყველაფერში რუსეთია დამნაშავე შესაბამისად ვინ არიან აფხაზები, აფხაზებს ველაპარაკოთ. ამიტომ ისინი მეორე გამოსავალს ვერ პოულობენ. ხელში აქვთ ეს ერთადერთი რუსეთი. რომელსაც კარგად იცის რა ხდება აკვია აფხაზეთში ჩვენ და საუბრობთ გულდუმდა თქვა რომ კრემლში უფრო კარგად იციან რა ხდება ამ წუთში აფხაზეთში ვიდრე სიცილ თბილისში ხელისუფლებას გულისხმობ და მთავრობას გულისხმობ არ არის დღეს თბილისში არ არის ხალხი ვინც ზუსტად იცის რა ხდება აფხაზეთში ჩემ და საფრთხეობა მე უფრო მეტი ვიცი ვიდრე მათ იციან ეს არ არის კარგი ეს არის როცა ქუჩაში ყოფნა და მიანმა ჩემი სახით მეტი იცის ვიდრე მათ იციან ამიტომ ბატონო ამოცემულობით რა პერსპექტივა აქვს საქართველოს მთავრობას რომ მოლაპარაკებები აწარმოოს აფხაზურ მხარესთან ანუ საუბარი არის პოლიტიკურ წრეებში ვისმენთ ეს დღეები რომ აუცილებლად ვილაპარაკოთ აფხაზეთთან აუცილებლად გამოვნახოთ გზები რა გზები არსებობს რა პერსპექტივა არსებობს თუ არიან ესეთი ადამიანები ვისაც შეუძლია მოლაპარაკებებში ჩართვა თქვენ თვით რომ არავინ არ არის ესეთი არ გეგულებათ და რა პერსპექტივა აქვს მას ზაღნადგა საქართველოს და თან ზამზაფი არჩევნები იქნება როგორც ყველა გძნობთ ამას ამიტომ დღეს და ერთი წელი ოქტომბრამდე არჩევნებამდე ეჭვემპარება რომ საქართველოს მოიცალოს დღევანდელმა ხელისუფლებამ მოიცალოს აფხაზებთან სერიოზული ნაბიჯები გადადგას მითუმეტეს იქაც ახლა არჩევნები როტარდება მარტის შემდეგ კიდე რაღაც ის შეიძლება და მარტი და უკვე შეთა საერთოდ არავის სიტუაცია იქნება გაზაფხული და მოყოლებული და უკვე ვიღაც ეცლება აფხაზეთს ანუ მე ასე გგონია რომ ეს წელიწადი დაკარგული იქნება მითუმეტეს რომ 14 ნოემბრის შემდეგ როცა ასე ти закмоуд ფედურად გადააგდო შეიძლება ასე თქვას საქართველოს ხელისუფლებამ ქართული ხალხი და ქართული სახელმწიფო პირობა თავის პირობა უკან წაიღო უტიფრად და ხელი ხوار მომიწერიაო ეს ესეთი პირობით ამ ფონდზე აფხაზებმა უკვე მქონდა კონტაქტები მასთან აფხაზ საქართველოს მაღალი დონის ფიგურებთან და აი ამაზე უკვე ბოდიში აფსიტყვა და გადაობენ ამაზე უკვე რომ ანუ ჩვენ რა აზრი აქვს ეხლა ასეთ ხელისუფლებასთან ურთიერთობას თქვენ თუ გადააგდო ჩვენას გვიზავენ
Anu met am tot gara. Chiar tu când când bogeșe bat, chiar tot Anu așcara chasro bune privia apa trei. Ai gen naționale biarie nu bate nu bate asta unde gîte. Poți să câmbi gîte cu a? Ai gen naționale biarie nu înscă da agdesta imat arga da agd. Așa și ele băsesc o scop. Așa tu își ia mărvelo debi seriosul garhovas conflicte pși uachlos e cel ce dimaz. Așa mărvelo debi maga mecha tăsăcat. Maga rasas mărvelo debi da gonia roșele bătaie zas cu darți teli da des carne ikne banam tuvat tu bjania șesulis damu kide bulibas galis raioșe tchore betnicuri cartole bis bimart. Așa ele băi co sacas garcoli șemsu bukeba des unda un chautaut carg maulena da arunda arunda davcino da arunda să cuia avagdo teste băi toro namdulad tavizoze xajimba movida soret galis raionis cina aghdeg brzolit da sheuarda soret ankvaps imis gamo ankvabis sakmaod mobieri iqo da tvkat ase tanastor pirobebs ukvrida galelebs abkhazetis dalache mokalakebtan ertad da sachamuartes uplebebi da imedi imam ak merom uke bjaniats ara ara iseti ara ikneba rogorc ankvabi iqo ankvabi mas gamoechoda tavisi aseti gzomieri da gonirul damokedebulebs kartolos imart magam bjaniam arunda gaagzelos khajimbas khisti da eseti aseti shevnaqopeli politika kartolos imart da sheneba shemsub ukes esobeti me akupro khedav ragas garkoutsulebs rats arunda iqos nak chota da chven es arunda chavtao Patru bata. Principiul și trends bjania se nacoșe de schadia ro, hajim basna și dar evit, sada tolerantulia, macioris tu da ușuep tru apade, ți-a hăm si poa, apade, cim ți hovrebi etnicuri, îmi trebuie să obis mimart magram. Zan s-a interesat, meore amba, uidres, da ițro, apade, cim rusuli sam hedro, tuhtnebi, desantis ca admoschma standam, tris zurkși, sam hedro operație, bisciatare, eu sunt dacă ușuep, am asta. Ძალიან საინტერესოა თავად აფხაზების პოზიცია ყირიმთან, დონეცკთან და ლუგანსკთან მიმართებით და ჩვენ ნახეთ რომ აქეთ კიდევ ბიბილოვი ეხმაურება იმ მოვლენებს რომლებიც აფხაზეთში მიმდინარეობს. Რა დონის ინტეგრაცია აქვს ახლა აფხაზეთს რუსეთის ფედერაციასთან თავისი სამხედრო და სამართალდამცავი სისტემით და რამდენად აქვს მომავალი რომც დაუშვათ რომ საქართველოს კარგი არა გვაქვს რაღაცა კონკრეტული პოლიტიკა დეოკუპაციის, მაგრამ აფხაზეთს რამდენად აქვს მომავალი, როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოს რუსეთთან ამგვარი ინტეგრაციის გზაზე, რომელზეც ახლა ისინი დგანან. Არა, თქო, და ახლა შეხება უსაფრთხოების კონცეფციებს და უსაფრთხოების, თქვათ ასე, პროექტებს, იქ რუსეთი აბსოლუტურად მართავს აფხაზეს, აბსოლუტურად. მე ხშირად ვამბობ ხოლმე და ხშირად ქართულ საზოგადოებას არ მოსოთხობენ ჩემი პოზიციები, რომ აფხაზები რაღაც გარკვეულწილად დამოკიდებლები არიან რუსეთისაგან. ან და იგივე როცა გაფრინდაშვილის ამბები იყო, ვამბობდი, რომ ამ საკითხებში რუსეთი არ ერევა და აღიზიანებდი, რომ არა ყველაფერში ამ რუსები ერევიან, არ არის ესე. ბევრ საკითხებში რუსეთი შეგნებულად არ ერევია, რომ მოინდომენ რომ ჩაერიონ მიაღწევენ თავს, მაგრამ არ ჭირდებათ. მაგრამ აი ძალოვანებს ასე ხება, ჯარი, უსაფრთხოება, საზღვრები და ასე შემდეგ, მაგრამ რუსეთი პირწმინდა და კონტროლებენ აფხაზებს არაფერს არ ეკითხებიან შეიძლება ასე თქვა ცალსახა და კაფიოა მაგრამ არის თემები სადაც აფხაზები ძალიან პრინციპულები არიან თქვა რაც მილაპარაკია გონი ეთერში ეს არის დამოკიდებულება მიწაზე საკუთრებაზე გამორიცხული აფხაზები ამას ძალიან ჩაბღაუჭებულები არიან. აი ხაჯიმბა ითვლებოდა იმდენად პრორუსად განსხვავებით ანქვაბისაგან, როცა ხაჯიმბას ხელი შეუწყეს რუსებმა მოსლაში, რომ იქებ ხაჯიმბა მაინც დაგვითმობს ჩვენ, რასაც არ გვითმობს ანქვაბიო. ანუ ანქვაბი არ უთმობდა მიწაზე საკუთრებას. ვერც ხაჯიმბა ვერ გაბედა უფრო მეტად პრორუსმა ძალამ, რომ ეს საკითხი მკვდარი წერტილიდან დაეძრო. Მე ეს პირველ საკითხი. მეორე საკითხი ეს არის საკუთრება უზავქონებაზე, ბინებზე. იქ უზავქონებაზე საკუთრების უფლება მხოლოდ და მხოლოდ აფხაზეთის მოქალაქეებს. არცერთ სხვა ქვეყნის მოქალაქეს ამის უფლება არ აქვს. ანუ ეს პირველ რიგში არის რუსების წინააღმდეგ, თქო უნდა, რომ რუსებს არ შეიძლება უზავი ქონება. მესამე საკითხი არის არის ტრანსკავკასიური გზა კოდორის ხეობაზე. აფხაზებს უცებ გამოაცხადეს ეს ტერიტორია, დასულ ტერიტორია და იქ არ შეიძლება არათარი გზების გაყვანა. აქ არის ეკლესიური საკითხები, რომელიც არ ემორჩილებიან აფხაზები რუსეს ეკლესიას. აქ არის ნავთობის მოპოვება აფხაზეთის შელფზე, თუ შეიძლება რაღა დავარქვა, ნუ საქართველოს შელფია, ბუნებრივია ეს, ანუ სადაც შეიძლება, სადაც ქვია რუსეთის კომპანიებს ინტერესი აქვს ნავთობი მოიპოვონ თუ დაზვერვონ. ანუ ბევრი საკითხებია სტრატეგიული მნიშვნელობის, სადაც აფხაზები არ ემორჩილებიან რუსეს. ამიტომ მე ერთად დავწონ დავწონოთ, საქვია რამდენად ესა ისე ყველაფერში ემორჩილებიან რუსეს და აი თუ ბჟანია მოდის
აი ეს ხაჯიმბას ამბავი ახლა რაც მოხდა, რაც რეალურად ნახეთ, უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება გაუქმება აი ამ შედეგების არჩევნების, რაღაც ხوار გვაფიქრებინებს, შეიძლება თუ არა ვიფიქროთ, რომ ეს იყო რაღაცა ერთგვარად პოზიცია აფხაზი ხალხის რუსების მიმართ. Იყო თუ არა რაღაც ეს თამამი გამოხატულება, რაღაც ნაბიჯი? არა, არა, აქ არ იყო რუსეთს, ჩემი აზრია, თქვა უნდა, შეიძლება ბევრი არ დაბეთახმოს, აქ პირდაპირ არის შაშო, როგორც ხარ ორი კლანის, ორი ძალის დაპირისპირება. რატო უნდა ხრავდეს ის ვიღაცა ხაჯიბა, რუსულ ფულს, როცა მაგერ მე кайკბილებიო, შეიძლება ხრა ეს რუსული ფული. დაახლოებით ეს დამოკიდებულება. ბჟანიას ერთი პლუსი აქვს ძალიან დიდი, რაც არ აქვს იგივე მის, თქვა ასე ფარველ, ყოფილ ფარველ ანკვაფს. ბჟანია არ არის გასრული არანაირ თავდაპირველად პარტიულ კომუნისტურ პერიოდში არანაირ კრიმინალურ კლანურ კარიმაქვია კომპლექსაქვია სხვა რაღაც გარკვეულ გარიგებებში ეს სუფთა ადამიანია სხვათა შედარებით ნამდვილად არ და კორუფციაში არ მიუღებ მონაწილეობა თუცა უკვე არ არის ახალგაზრდა წოვანი არის უშრობაში ნამსახურები ადამიანია მაგრამ მიუხედავად ამისა მასზე არანაირი შავი კუდი არ ამიბული აქედა გამოდინე ხალხს იმედი აქვს რომ ჟანია შემთხვევაში ეს კაცი მაინც მოერევა ამ დაწყებულ კორუფციას და კრიმინალს და ამას ეს იმედი აქვს. თან ფული რუსეთში აქვს ნაშოვნი და არა აფხაზეთში და იქ არავინ არ ყავს გამწარებული ამის გამო. კეთაში, კი ბატონო, ზათავარ ბაში წამოყოთ ავარიანში, მაგრამ მაინც ჟანია ითვლება უფრო სუფთად, ეხლა რუსეთში აფხაზეთში ფუსკეთება შეუძლებელია. ან მაგას გულისხმობ ზუსტად რომ ან ტურისტის გაზარცვით მარტო. სხვაგან იშოვა ფული და ეს არ ყოფილა რაღაც აფხაზებისთვის არ წაურთმევია არაფერი. და კიდე ერთი საწაურთმევი არ ქვაბათ რუსეთში შოვა ფული, ანუ არ ქვაბის ფული რუსეთში შოვლი. ანუ პრაქტიკულად არასებობს იქ მეწაკლება ფულიანი ადამიანი, ყველაფერი ნებისმიერი ფულიანობა ძალიან სასაცილო და ზედაპირულია. და ამიტომ ნებისმიერი ფულიანობა ნიშნავს, რომ შენ რუსეთში რაღაც პატარა ბიზნესი გაქვს, ქარხანა გაქვს, რაღაც გაქვს რუსეთში და ეს არის შენი შემოსავალი. დიდ ფულს იქ აფხაზები ვერ აკეთებენ, არ არიან ესე ზედაპირულები. კიდე ერთი კითხვა, მინდა რომ დაგისვათ ბატონო, პატა სანამ ჩვენი საუბარი დასასრულისკენ წავიდოდეს. გადაწყდა რომ არჩევნები იქნება 22 მარტს, ხო თუ არ მეშლება. ვიცით რომ ოპოზიციის მხრიდან კანდიდატურა შეჯერდა ბჟანიაზე. ვინ იქნება, ვინ ჩანს ახლა მეორე მხარეს შედარებით გამოკვეთილ ლიდერად, იმიტომ რომ პრეზიდენტიც და ვიცე-პრეზიდენტიც წავიდნენ სახლში, შეიძლება ასე ითქვას, პრეზიდენტმა ხაჯიმბამ თქვა რომ აღარ მიიღებ მონაწილეობას არჩევნებზეო, საკმაოდ დიდი დარტყმა მიიღო, შეიძლება ასე ვთქვათ, აფხაზეთის მართლმა პარტიამ. ვინმე თუ არის ესეთ ფიგურა, ვის ირგვლივაც შეძლებს ახლანდელი მართველი ელიტა გადაჯგუფებას და რამდენად მისაღები ფიგურა ეს წარმოდგენაში არსებული ვიღაც ფიგურა საქართველოსთვის. ხო რა, საქართველოსთვის მე ყველა ფიგურა ეს იქნება თქვა ბუნდოვანი, იმიტომ რომ თუ ქართულ ხარეს არ აქვს ჩამოყალიბებული პოზიციები. როგორ აუნდა და როგორ ვინ უნდა იქ. ამიტომ საქართველოსთვის მისაღები მიუღებელი ეს საქართველოს პრობლემაა და არა აფხაზეთში ვინ მოვა და როგორ მოვა. ეს იმედია რომ დიდხანს აგაგრძელდება და რაღაც შეიცვლება სიტუაცია საქართველოსში და უფრო კაფეო გახდება მოლოდინები თუ რა გვინდა ბოლოს ჩვენი ხალხისგან აფხაზებისგან და ოსებისგან. რაც შეეხება თქვენ კითხვას, მართლაც ახლა ესეთი მოწყვლადი სიტუაცია და მოწამული სიტუაცია უკვე აი ამ გუნჩი ხაჯიბას გუნჩი რომ იქ ვინმე თუ ვერ გაბედავს იმედი კონდეს გამარჯვებისა, მაგრამ შეიძლება ვინმე ახალგაზრდა კაცი დააყენონ, რომელიც რაღაცნაირად გამოსცის თავის თავს არჩევნებში და შემდეგი არჩევნებისთვის იქნება უფრო რელევანტური. ამიტომ მე არ გამოურცხავ რომ ამ გუნდმა მოინდომოს ვინმე ახალგაზრდა ადამიანის დაყენება, რომელიც ახლა წააგებს, მაგრამ სახელს დატოვებს, ღირსებას დატოვებს, ახალ შეინარჩუნებს და შემდეგ არჩევნებში უფრო შედარებით იქნება წარმატებული, იმიტომ რომ აშკარაა რომ ამ ფონზე ჟანიამაც რომ მარიყაროს კენჭი, უკვე თქვა რომ ვიყრიოთ ამიტომ ის იყრის, სხვა ვიღაცას რომ ეყარა კენჭი, კვისინასაც რომ არ ეყარა ვიღაცა სხვა უცნობ ადამიანს რომ ეყარა კენჭი ამ გუნდიდან ის გამოიმარჯვებდა ცალსახად, იმიტომ რომ იმდენად მიუღებელია და იმდენად დამარცხებულია დღეს დანარცხებულია შეიძლება ასე თქვას ხაჯიბას გუნდი. ამ ფონზე ამიტომ მე თითქმის დაწუნებული ვარ, როგორც მე და თქვენ არ ვიცით ახლა ამ წუთში ვინ შეიძლება იყოს კანდიდატი. ასმათ არიციან, ეხლა მსჯელობენ და ფჭობენ. არ გამორჩევა ბარციცი იყოს ვიცე-პრეზიდენტი, რომელიც ეხლა ვიცე-პრეზიდენტი იყო ხაჯიბასთან. არ გამორჩევა ამას, თუმცა იქ არის, თქვია, დაურა არშბა არის ლიდერი იყო ყოველთვის ამ ძალის, ამ მიმართულების, მაგრამ დიდი ხნის პოლიტიკოსია და შეიძლება ამ დიდი მისმა ხანგრძლივმა პოლიტიკოსობამ მინუსად იმუშავოს, თუმცა სუფთა კაცად ითვლება და ან არ არის ძალიან გათხრილი, თუმცა შეუძლებელია აფხაზეთში დიდხანს იყო პოლიტიკაში და არ იყო კორუფციით გათხრილი. მაგრამ აი დაურა არშბა, მაგრამ მე ხარ ჩემს მოსაზრებას გეუბნები და მეწმული არანერი. ვინც არ უნდა იყოს ალბათ ბჟანიას
შესაძ ანუ შანსი შანსი ალბათ უფრო დიდია ხო ამ შემთხვევაში ბატონო პალატა ასახავ ჟანიაზე თუ გთქვა კიდე ანუ ფსავს დებთ ჟანიაზე ამ შემთხვევაში ჩვენ რა ჩვენ რა ვამბობ ზოგადად ჩვენ ხა ჩვენ კეთ უნდა ვინებოდა უნდა მეტი გონიერება გამოვიჩინო და იმაზე მეტი მაინც უნდა ვიცოდო რა ხდება აფხაზეთში როცა ქართველი პოლიტიკოსები გამოდიან და ეს ყველაფერი რუსეთია და რუსეთის თამაშებია და აფხაზეთში არაფერი არ ხდება ეს რაც არ უნდა შე გუთფელად გჯეროდეს ამისი ეს სინამდვილეს არ შეესაბამება ერთი და მეორე აფხაზები გიყურება და გისმენენ და ხო ხდებიან ესე იგი საერთოდ ყემაზე შეხეთხართ ამბობენ ესე იგი საერთოდ აფხაზეთი არ გაინტერესებს ხალხო და რაზე ლაპარაკი პირველ სიტყვაშივე პირო წინანდებაში გეტყობათ რომ საერთოდ არ გადარდით აფხაზეთში რა ხდება ამიტომ დააბრალეთ ყველაფერი რუსეთს და კარგად იყავით თვით რუსეთით კი ხდება რომ და ორი მაღალი დონის პოლიტიკოსი ჩამოვიდა თქვენ ახლა ხასე თქვით ანუ იმდა შეშფოთებულები იყო ჩავიდნენ და იქ დაალაგე სიტუაცია ანუ მიხვდნენ რომ საჭიროა ხალხთან ლაპარაკი საჭირო არის ამ ჯგუფების შეჯერება მოსკოვიდან კი არ დაეწყეს კამახი და ტელეფონით რეკვა არამედ ჩავიდნენ და ორი დღე ღამე ისხდნენ და ელაპარაკებოდნენ ხოლმე გუშინ ღამე წუხელ ღამე მოხდა რაღაც გარკვეულ სიტუაციის გამოხდვა ჩვენ კიდე აქ ლეგენდებს ხვდავთ და ამ ლეგენდების ხვზაში კომფორტულად ქვია ცხოვრობთ ეს არ გამოვა ამიტომ საჭირო არის საქართველოს გადახედოს თავის პოლიტიკას დღევანდელი აფხაზეთი არ არის საბჭოთა აფხაზეთი აღარ არის საბჭოთა კავშირი და ახალი რეალობა კეთდებინებოდა ამ რეალობას მოვერგოთ და დავიწყოთ ახალი ფურცლიდან ქართულ აფხაზურ ურთიერთობები. დიდი მადლობა ბატონო პატა, ჩვენ რა თქმა უნდა იმდინარე წელს მოგვიწევს ამ თემებთან დაბრუნება, თუ ისე არ მოხდა რომ გავთლიანდით ხო წლის ბოლომდე, აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემებს და თქვენ მადლობა რომ ხართ ჩვენი ერთგული რესპონდენტი პატა. მადლობა ბატონო პატა. წარმატებას გისურვებთ, მადლობა. პატა ზაქარიაშვილი კონფლიქტოლოგი იყო ჩვენ გაცემში. თუმარდა ვსაუბრობდით აფხაზეთში განვითარებულ მოვლენებზე.